믿어다 보면 어떤 분이랑 갈고 돌고 남았어. 방금 많이 들었어. 그럼 미리스 마그람 박사님과 저희 스토카라키 드로잉들이 서울에비스 에이티 받아라 사과 나 사과보스 메를 렉시 미우군에스 카피아 사빗 에파 저희가 고생과 고구나 미샤보이 담프라리 아리슈아라메 다 카렙 사람 나루비스 Αν είμαι ένα καμινετκάρι, τα γανακάρι, κουκούνε ψμίσα, κάρι γάρι μα μιλά, τα έντζε ψάρι, νιτζλεύα, σίτσο τσχολή νύσα, καμινετκάρι, καμινετκάρι, άρα νισκάρι, κουκούνε ψμίσα. Αν αλλά τσέχε, εγώ μισά να νύσα σου λύσει. Poesías, poesías, hasta crítico semi, rogor, tatria, leme, rogor, daina, javen, rogor, itrian, rasituian, amas, mishro, lubara, tavaria, rota, poeti, tavus, lexeps, kitulos, aik, darbas, rogor, mostos, ragans, obilebas, knis, darbas, istus, magra, mishas, poesia, oil, tuisani, patriotuni, la heroicum. Is დამოკიდებულება თასთან და კავკასიელებთან რაც მიშას აქვს თვითონაც აღნიშნა რომ ცუდს არ ვიხსენებო მარტო კარგს წერტო მაგრამ სამწუხაროდ ცუდით ბევრი ყოფილა მაგრამ თავი ის არის რომ ჰუმანური ადამიანი იმ კარგს დაინახავს ყოველთვის იმ კარგის გეუბიძგებს ყველას და ჩვენც გვეუბნება რომ აი ამ კარგისთვის გვიყვარდეს თორე ვიცით ახლა ჩვენ რომ შამილის შვილი მაგალითად ვერ გაუძლო რომ დაბრუნდა პეტერბურგიდან მამამისთან ცხოვრებას ვერ დაუძლო და მელანქოლიისგან კაცი კვდებოდა და მამამისმა მერე შვილის სიკვდილის ყურებას ადგა და გაუშვა ისევ პეტერბურგში რა იყო ეს ცხოვრება ჩემო მიშა შენ ახალ მო აი მე გეტყვით დარბას მიშა განეშაშვილს არ ეზარება შრომა მიშა განეშაშვილი არ არის მარტო გამოვიდეს ლექსები ლაბარაკოს როგორც ახლა არიან ბევრი ასეთები რომ მარტო ლექსი და მარტო შეხვედრები და უიმე გაფრანტო გამოფრანტოა და რაღაცა მიშა განეშაშვილი არის ოჯახის კაცი მიშა განეშაშვილი არის მშრომელი კაცი ამისთვის უცხო არ არის ცელი კოცხი ბარი სახლი რომ დაეწვა მიშას ჩავედით და ავაშენებ და სტუდენტებით შეხმარებოდით ჩვენი ბიჭები ჩვენი მეგობრები მაგრამ მიშა თვითონ აშენებდა მას და ასეთ კაცს როგორ არ დაუდგები გვერდში მე რო სამსვაშენებდი ხარაჩოზე იდგა და მაღლა სარტყელს სასხავდა აი ბეტონში იმამდე ამოვლებული რა მაგრამ აი ეს არის კაცობა ეს არის ჩვენი ქართველობა რომ ერთმანეთს ყოველთვის გვერდში უნდა ვიდგეთ და სადაც რა არის გასაკეთებელი უნდა გავაკეთო ყველაფრისათვის მადლობა მიშა როგორი შვილია მიატოვა თბილისი და დედის მოსავლელად ქალბატონიანა ღმერთმან უნდა ხადოს თუ თანად მოსავლელი მაგრამ დედის ყურადღების მისაქცევად წავიდა და სოფელში ესეც რამხელ არამეს ნიშნავს რომ დატოვა ორი შვილი ოჯახი რაღაცა და წაყვიდე რომ დედას მიხედო ეს არის ვაჟკაცობა და ჩემო ყველაფრისათვის მადლობა